სანამ სხვა ბიჭები ეზოში თამაშობენ, 11 წლის ამირანი ავადმყოფ მამასთან ერთად ჯარს აგროვებს და შეშას ჭრის, რომ სახლში სითბო იყოს. მოდით ავუსრულოთ ოცნება ბავშვს, რომელიც ძალიან ადრე გაიზარდა. ამირანის მამას 31 წლის თამას მეჯბარძაყის სახსრების სასწრაფო ოპერაცია სჭირდება. ტკივილის გამო მას სიარული უკვე თითქმის აღარ შეუძლია. ოჯახი მთელ ფულს მკურნალობისთვის ზოგავს. ბავშვური სიხარულისთვის კი აღარც ძალა რჩებათ და აღარც ფული. მძიმე დღის შემდეგ ამირანი ძველ სპორტულ ფორმას იცვამს და კარატეზე გარბის. მხოლოდ მისი კიმონო დიდი ხანია გახუნდა და გაცვდა. დამცავები დაუსკდა, ბოტასები კი თითქმის დაეშალა. ის არ ითხოვს ტელეფონს ან ძვირად ღირებულ სათამაშოებს. ამ ბავშვის ოცნებაა უბრალოდ გააგრძელოს საყვარელ სპორტზე სიარული.